პოლონეთში დამოუკიდებელ მედია TVN 24-ს ქვეყნის მაუწყებლობის ეროვნულმა საბჭომ ლიცენზია შეუჩერა. პარალელურად პოლონეთის პარლამენტში მიმდინარეობს მოლაპარაკებები ახალ კანონპროექტზე, რომელიც ქვეყანაში იმ მედიის საქმიანობას ზღუდავს, რომელსაც დიდი უცხოური ინვესტიცია გააჩნია. TVN 24 ამერიკული დისქავერის ნაწილია. პოლონეთში დამოუკიდებელ ჟურნალისტთა ასოციაციის განცხადებით, ქვეყნის ხელისუფლების მხრიდან ეს მედიის ჩახშობის მცდელობაა. Нашим зданием цела та история с непредлужанием концессии. ჩემი აზრით, TVN-ის ლიცენზიის შეჩერების გადაწყვეტილება არის დამოუკიდებელ მედიაზე ზეწოლის მცდელობა. საქმე ეხება ეგრეთ წოდებულ Lex TVN-ის კანონპროექტს. არ შეიძლება კანონის მიღება ერთი ეკონომიკური სუბიექტის წინააღმდეგ, როდესაც ის მნიშვნელოვან როლს ასრულებს მედია ბაზარზე. ის უბრალოდ დამოუკიდებელი საშუალებაა, რომელიც ასევე ხელისუფლების გამოწვევაცაა. TVN 24-ში 1000-მდე თანამშრომელია დასაქმებული. ყოველდღიურად მათ 4.5 მილიონი ადამიანი უყურებს. ეს ტელევიზია პოლონეთში ბევრისთვის ინფორმაციის მნიშვნელოვანი წყაროა. ტელევიზიის მენეჯმენტმა გავრცელებულ განცხადებაში ხაზგასმით აღნიშნა, რომ 2005 წელს პოლონეთის მაუწყებლობის ეროვნულმა საბჭომ იცოდა, რომ ტელეკომპანია ამერიკულ კაპიტალს ფლობდა, თუმცა მათ მხოლოდ ახლა გაუჩნდათ კითხვები კომპანიის დაფინანსებასთან დაკავშირებით. ჩვენ არ მუშაობთ აქ პოლიტიკოსებისთვის და ისინი არ ადგენენ ჩვენს ყოველდღიურ დღის წესრიგს. ამას განსაზღვრავენ კონკრეტული ადამიანები, რომელთათვისაც პოლიტიკოსების მიერ მიღებული გადაწყვეტილებები ფუნდამენტურ სასიცოცხლო მნიშვნელობას იძენს. ჩვენ ისეთი განცდა გვაქვს, რომ ეს ის მომენტია, როდესაც ჩვენ ყოველგვარი ცვლილებების გარეშე ვაგრძელებთ ჩვენი მაყურებლისთვის საქმიანობას. პოლონეთის მმართველი კონსერვატიული პარტია პარლამენტს მოუწოდებს მიიღოს ახალი მედია კანონი. როგორც ჩანს, ტელევიზიის ლიცენზიის მოქმედების ვადა პოლონეთის პარლამენტში კენჭისყრამდე არ გაგრძელდება. ამ კანონპროექტში ძალიან მნიშვნელოვანი ნაკლოვანებებია, რომლებიც უნდა დაზუსტდეს, რათა ეროვნულმა საბჭომ შეძლოს სუფთა სინდისით და პოლონეთის კანონმდებლობის შესაბამისად გააგრძელოს ლიცენზიის მოქმედების ვადა. ტელევიზიაში ვითარება არ არის წინასწარ განსაზღვრული. არა მხოლოდ ადგილობრივი ჟურნალისტები, არამედ პოლონეთის საზოგადოება და ამერიკელი დიპლომატები შეშფოთებული არიან არსებული ვითარებით. მედიის შესახებ ახალი კანონის კენჭისყრა აგვისტოში გაიმართება.